გაეროს განვითარების პროგრამა არის განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ერთ-ერთი აქტიური პარტნიორი და მხარდამჭერი პროფესიული განათლების განვითარების სტრატეგიის განხორციელების პროცესში. კონკრეტულად ხორციელდება პროექტი უნარები დასაქმებისათვის, რომლის ფარგლებშიც ყურადღება ექცევა სასწავლო მასალების შემუშავებას. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანესი კომპონენტი, თუკი ჩვენ საუბრობთ პროფესიული განათლების ხარისხის გაუმჯობესებაზე. აუცილებლად უნდა ვიზრუნოთ პედაგოგების გადამზადებაზე და ასევე ხარისხიანი სასწავლო მასალების მომზადებაზე. შესაბამისად, ამ პროექტის ფარგლებში შემუშავებული არის ინოვაციური მიდგომა, კომპიუტერული პროგრამა, ეს გახლავთ სიმულაცია, რომელიც რეალურად წარმოადგენს ვირტუალურ ლაბორატორიას. ამ პროგრამის მეშვეობით ჩვენ შევძლებთ, რომ გავაუმჯობესოთ განათლების ხარისხი, მივცეთ პროფესიულ სტუდენტებს შესაძლებლობა, რომ უფრო პრაქტიკულად შეეხონ საკითხს, პრაქტიკულ ცოდნას დაეუფლონ და გარდა ამისა, ასეთი პროგრამები საშუალებას აძლევს სამინისტროს, რომ დაზოგოს ფინანსური რესურსი. ჩვენ პილოტირების პროცესში დავაკვირდებით განხორციელების პროცესს, ნახავთ რამდენად ეფექტური არის. გაეროს განვითარების პროგრამა მუშაობს მოდულური საგანმანათლებლო პროგრამების სასწავლო მასალების შემუშავებაზე და ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია ინოვაციური მოდელების დანერგვა. ამ მხრივ მნიშვნელოვანია ელექტრონული სასწავლო მასალების დანერგვა, რომელიც წარმოადგენს რეალობის ვირტუალურ მოდელირებას. ორ პროფესიაში უკვე შეიქმნა ასეთი სასწავლო მასალები. მომავალში ჩვენ გვეგმავთ რამოდენიმე ბაზარზე მოთხოვნადი პროფესიის მიხედვით შეიქმნას ასეთი ელექტრონული სასწავლო მასალები. ეს არის მევენახე მეღვინისთვის, ეს არის ტრაქტორის მემანქანისთვის, ფერმერისთვის, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ხილისა და ბოსტნეულის გადამუშავების პროფესიისთვის. ეს არის ვირტუალური ტექნიკური ლაბორატორია, რომელიც უზრუნველყოფს მნიშვნელოვნად სტუდენტის ჩართულობას, ინტერაქტიულობას, განათლების მაღალ ხარის, მაღალ კვალიფიკაციას, მოკლე დროს და ნაკლებ ფინანსურ დანახარჯებს. ეს არის ვირტუალური ლაბორატორია ორ პროფესიაში გაკეთებული. პროფესია რძის გადამუშავებელი და პროფესია ელექტრიკოსი. ეს ლაბორატორია თავისთავში გულისხმობს რას, რომ ყველა ცდა ვირტუალურ გარემოში ტარდება უშუალოდ პირდაპირ დაფასთან და დემონსტრირება ცალკეა, ცდის ჩატარება ცალკეა გაკეთებული. და ისე როგორც რეალურ გარემოში ვაკეთებთ მანიპულაციებს და კვლევის გზით ვეცნობით იმ თემას, რაც არის მოცემულ საკითხში.